ქიშო! ქიშო! ჰა, ძუძუ! აი, დაფნა მოგიტანე, აჰა. აი. რა შეფეხებას მინდა დაფნა? 3 ტონა ვიყიდე, დასავლეთში ვიყავი. მეზობლებს ურიგებ, მეზობლებსა. ბიჭო, 3 ტონა რა გინდა, კაცო, 3 ტონა? იაფი იყო და ხო. დაიცა, სტუმრები ყავ? ხო. ხო. ო. ბევრნი არიან? ჰა, ისე რა. რას ამბობ კაცო? ვა. ღვინო გაქვს? მაქვს. წვადი შეწვა იცი? ჰა? როგორ არ ვიცი კაცო წვადი შეწვა, ია. ვა. ცოდნია კაცო. დაფნა მოვიტანე და ბარემ მე შემოვალ რა, ჰა? აი, შენც კაი ჩათლახი ხარ. წამო, შემო, აჰა, ხელსარიელი არ შეხვიდე, დაფნა დაიჭირე. წამოდი. წამო, მოდი, მოდი. ეგრე რა, კაცო რა. მოდი, მოდი. ეგრე რა.